მიმდინარე პოლიტიკურ და სამართლებრივ პროცესებზე საუბარ სტუმრებთან განვაგრძობთ რამდენიმე წუთში პირდაპირ ეთერში შემოგვიერთება პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ქართული ოცნების წევრი დეპუტატი მიხეილ სარჯოლაძე მანამდე კი მოამბის შეკითხვებს საპარლამენტო ოპოზიციური პარტია მოქალაქეების ლიდერი დეპუტატი ალეკო ელისაშვილი უპასუხებს. მოგესალმებით ბატონო ალეკო, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. გამარჯობა, მოგესალმებით. მაყურებელს მივესალმებით. ბატონო ალეკო, დღეს გავრცელდა უკვე თქვენი განცხადება, რომ თქვენ არ მიიჩნევთ მიხეილ სააკაშვილს პოლიტპატიმრად. კიდევ ერთხელ ჩვენი მაყურებლისთვის რომ განმარტოთ, რატომ არ მიიჩნევთ მიხეილ სააკაშვილს პოლიტპატიმრად. კი ბატონო, პირველ რიგში იმას გეტყვით, რომ რახან პირველ და პირ ეთერში ვარ, თორემ მე ისე ჭრიან და კერავენ ხოლმე ყველაფერს. ძალიან კარგია, რომ მიხეილ სააკაშვილს დღეს მიეცა სასამართლო პროცესზე თავისივე სასამართლო პროცესზე დასწრების უფლება. თორემ მანამდე ძალიან ხელაღებით შელახეს მისი უფლება და ჩვენ უნდა მივეჩვიოთ. თუ გვინდა რომ ნორმალურ ქვეყანაში ვიცხოვროთ, არ ვცხოვრობთ ჩვენ სამართლებრივად ნორმალურ ქვეყანაში, თუ გვინდა რომ ნორმალურ ქვეყანაში ვიცხოვროთ, უნდა გავითვალისწინოთ, რომ მოგწონს, არ მოგწონს, გვიყვარს, გძულს, არ აქვს მნიშვნელობა. იმიტომ რომ კანონში და კონსტიტუციაში არ არის დათქმები არ არის, რომ იმისთვის იმაზე გავრცელდეს კანონი, ამაზე არ გავრცელდეს. უნდა მივეჩვიოთ, რომ ნებისმიერ ადამიანს აქვს უფლებები და არც ერთი ადამიანის უფლება არ უნდა შეილახოს. და რო არ დაასწრეს სააკაშვილს თავიდან საკუთარ სხდომაზე არ მისცეს დასწრების უფლება, ეს იყო ძალიან დიდი სამართლებრივი აღვირახსნილება. ეს ერთი და ძალიან კარგია, რომ ეს გამოსწორდა. ხა მეორე, რატომ არ მივიჩნევ მას პოლიტპატიმრად? მოდი ყველაფერს რო თავი დავანებოთ, ვითომ არ ვიცით სააკაშვილს თავის მმართველობის დროს თვითონ კი იძახის რომ გადაცდომები იყო და დანაშაული არ ჩამიდენიაო, მაგრამ ამას მერე დაუბრუნდეთ. ყველაფერს რო თავი დავანებოთ. ხო ფაქტია, რომ ის შემოვიდა უკანონოდ გადმოლახა მან საქართველოს სახელმწიფო საზღვარი. ხო უკრაინაში სადღაც არაჟნიან ყუთებში ჩაჯდა კონტეინერებში, ბორანშიზე და შემოვიდა უკანონოდ. ეს დანაშაული არ არის, ყველაფერს თავი დავანებოთ. ანუ რომელიღაც ქვეყანაში რომ შეიპარები სასაზღვრო კონტროლს არ გაივლი, უკანონოდ გადაკვეთ საზღვარს, მარტო ეს თუმცა ბატონო ალეკო, მის წინააღმდეგ აღძრილია სისხლის სამართლის სხვა საქმეები. სწორედ ამ საქმეებზე დაყრდნობით აცხადებენ ნაციონალურ მოძრაობაში, რომ მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ მიმდინარეობს პოლიტიკური დევნა. ბოდიში, მაგრამ რატომ არ მივიჩნევ პოლიტიკურ პატიმრად? შეხედეთ, დღეს მე მიმაჩნია, რომ მან უზარმაზარი შესაძლებლობა გაუშვა ხელინა, რომ ადამიანური სინანული გამოევლინა და გულწრფელი ბოდიში მოეხადა იმის გამო, იმ დანაშაულობების გამო, რაც აქ ჩადენილი. აი დავიწყოთ. დღეს, აი ყველაზე შემზარავი მოსასმენი ჩემთვის იყო, რომ გირგვლიანი საქმე ასეთი არ არსებობსო. ამასო მე ჟურნალისტებმა პიარულად დაარქვესო. ახალგაზრდა ბიჭი წაიყვანეს, აწამეს. მოკლეს. უსამართლობისთვის ბრძოლას ისე შეეწირა ცხონებული ირინა ენუქიძეს სამართალი ვერ იპოვა. გააწამეს და გააძაღლეს ხომ ის სულთან ბოდიში უბრალოდ სხვა არც კი შეეფერება და მე სტრასბურგის სასამართლომ თქვა რომ გაოგნებული ვართო როგორ ორგანიზებულად აყალბებდნენ ამ მკვლელობის მტკიცებულებებს. ეს ხო სტრასბურგის სასამართლომ თქვა. და პრეზიდენტ საქმის კურსში არის ხო? ხელს როგორ აფარებდა, მტკიცებულებებს როგორ აყალბებდნენ. სტრასბურგის სასამართლომ ამას გირგვლიანი საქმე არ დაარქვა? აღშფოთება არ გამოთქვა? ამ ქვეყანაში არ ვცხოვრობთ, არ გვახსოვს? მერე მეორე, როგორ გააბაიბროა 7 ნოემბერი. ძალიან მძიმე ცოდვად კიდია ამ ხელისუფლების კისერზე, როგორც 20 ივნისი, ასევე 5-6 ივნისის დარბევა. მაგრამ დღეს სააკაშვილმა თქვა, ტოლობის ნიშანი დასვა, რომ რაც ჩვენ გავაკეთეთ 7 ივნისს ნოემბერსო, ამათმა 20 ივნისს გააკეთესო. ბოდიში, მაგრამ ტელეკომპანია იმედში რომ შევარდნენ, რომ დალეწეს იქაურობა. მაუწყებლობა რომ გათიშებს, თავპირი რომ დაამტვრიო ჟურნალისტებს. ეს მე მახსოვს მარტო თუ და არ ცუდი სიზმარია ჩემი თუ რა, ეს დანაშაული, ეს გადაცდომაა. და მეო ამასო ტელევიზორიდან ვადევნებდი თვალყურსო. ხელი შეაწმინდა იმას კიდევ ვანო მერაბიშვილს. ეს იმოპერიდან არის რომ მეგის კარდავას რო არიცნობს, ახალაიებს ორჯერ ვარ შეხვედრილიო. ეხლა ვანო მერაბიშვილზე შეიწმინდა ხელი, ის წარმართავდა ყველაფერს მე რა ვიციო. ევროვიზიაზე რომელ მომღერალს რა ვარცხნილობა უნდა ქონოდა, იმის საქმის კურსში იყო. თვითონ ყვებოდა ხოლმე ამ რაღაცებს. და ის არ იცოდა მთელი დღე რომ ხალხს თავპირს ამტვრევდნენ და ბოლოს ტელევიზიაში რომ შევარდნენ და რომ იმას ქნეს და უფრო მეტიც იმ ღამეს შეიარაღებული ძალების ქვედანაყოფები გამოიყვანეს, რაც არის კონსტიტუციის უხეშ დარღვევა. ამოსაცნობი ნიშნები და სანომრე ნიშნები მოხსნეს მანქანებს, ჯარისკაცებსაც, ოფიცრებსაც და ჯარი გამოიყვანეს ქუჩებში. და კიდევ ერთი
ვალერი გელაშვილზეო თქვა რომ იმან თქვა ამან თქვა ვალერი გელაშვილი ჯერ სახლი წაართვეს აულაბრის რეზიდენციასთან რო შენობა მე სიკვდილამდე სცემეს საქართველოს პარლამენტის მოქმედ დეპუტატს დღისით ძისის სპეცრაზმელებმა დაუმტვრიეს თავპირი სიკვდილამდე მიიყვანეს მე ნაცემ დეპუტატს ეს ისტორია არ გახსოვთ ნაცემ დეპუტატს სხდომა მოიწვიეს მის გარეშე იმუნიტეტი შეუჩერეს და მანდატი შეუჩერეს ახლა ვიღაცას უყვარს ვალერი გელაშვილი ვიღაცას არ უყვარს რა მნიშვნელობა აქვს დღეს რო იგივე მომხდარიყო წარმოიდგინეთ რა ამბავი ატყდება რომელიმე ოპოზიციონერი დეპუტატი ჯერ უეცემათ სახლი რო წაერთმიათ და მე იმუნიტეტი რო შეერჩევა და გაიგდოთ პარლამენტი ამის საქმის კურსში პრეზიდენტი არ იყო ხო და ბოდიში რა ასეთ რაღაცეებს რო ყვება სააკაშვილი ვისატყუებს არ ვიცი რა რომ იმას არ იცნობდა ის არ იცის ტელევიზორიდან უხერხულია დღეს მას ჰქონდა შესაძლებლობა რომ ძალიან ადამიანურად გული აიჩუყებინა ყველასთვის იმიტომ რომ სინანული და გულწრფელი ბოდიში არის ღირსების გამოვლინება დღეს ჩემთან წერდი და მე ისე რა ქვია სააკაშვილის სიკვდილი გინდა ერთმა დამიფაროს მგონი სააკაშვილო შიმშილობდა მგონი მარტო მე ვიყავი ვინც გულწრფელად გულშემატკივრობდა რომ შიმშილობა შეეწყვიტა რომ აქედანაც და იქიდანაც მის მხარდამჭერებსაც და ქართული ოცნების მხარდამჭერებსაც მომკვდარიყო ასეთ შტაბებში ბატონო ალეკო ფაქტები რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ მიხეილ სააკაშვილისთვის შეფარდებული არის უკვე გამოტანილი არის გამომტყუნებელი განაჩენი ასევე ისგი არის ბრალდებული რამდენიმე საქმეზე ვიდრე სასამართლო საწინააღმდეგოს არ დაადგენს ამ საქმეებზე იგი არ მიიჩნევა ბრალდებულად ახლა უკვე დღეს მიხეილ სააკაშვილი წარსდგა ქართული სასამართლოს წინაშე პირადად თქვენი შეფასებით რა სტანდარტით უნდა წარიმართოს ეს განხილვები იმისთვის რომ ამ პროცესებიდან სახელმწიფო არ გამოვიდეს დაზარალებული ის რა დღეს ერთი სააკაშვილმა თქვა ისიც თქვა რომ შეცდომა იყო ჩემი დანაშაული კი არა ცოდვა მადლი არ ეგეთი გამოთქვა რომ ცოდვა მადლი დადრის ურმით და სააკაშვილს წამოეწია თავის ცოდვები პირველ რიგში მან ყველაზე დიდი დანაშაულიც რა ჩაიდინა რომ მურუსიძეების სასამართლო შექმნა და ჩინჩალაძე ეს ხალხი საიდან გაჩნდა თვითონ არ მოიყვანა ეს სასამართლო თვითონ არ შექმნა მე ვიყავი შეწყალების კომისიის თავმჯდომარე იცით სამწინადადებიანი საბრალდებო დასკვნები და განაჩენები მაქვს საკითხული არ ვაჭარბებ დღეს უყვებოდი ჩემს თანამშრომლებს და მეგობრებს ერთი ბრალი იყო ესეთი ნარკო რეალიზატორი რობის ბრალდებით იყო ერთი ადამიანი და იცით რა ეწერა აი ვერ დაიჯერებთ გამოძიებით დაუდგენელ დროს გამოძიებით დაუდგენელ ადგილას გამოძიებით დაუდგენელი პირისგან ერთმა კონკრეტულმა ადამიანმა იყიდა 900 აბი სუბუტექსი და ამისთვის მისჭილი ქონდა რავი 7000 წელი მგონი ხა უტრიებულად არაფერს არ ვაჭარბებ ესეთი ბრალით იყო ადამიანი გასამართლებული და ამაზე ბეჭედს ურტყავდა სასამართლო ის სასამართლო რომელიც ახლა არ მოსწონს სააკაშვილს და ეს არის მისი დანაშაული და ქართული ოცნების ყველაზე დიდი დანაშაული ასევე შეცდომა არა ის არის რომ სააკაშვილის მიერ მოყვანილ ჩინჩალაძე მურუსიძეებს თავზე ხელი გადაუსვა და უადო მოსამართლეებად გაამწესა ეს არის ყველაზე დიდი დანაშაული სააკაშვილისაც ქართული სახელმწიფოს წინაშე და ქართული ოცნებისაც ასევე ქართული ახლა მიმდინარე პროცესების მიმართ როგორი არის თქვენი მოლოდინი არ ვიცი იცით რა არის სააკაშვილი უნდა წამსგარიყო მართლმსაჯულების წინაშე, მაგრამ უკეთესი იქნებოდა რომ ნორმალური მართლმსაჯულების წინაშე წამსგარიყო. და ასეთის. მაგრამ მას აქვს უფლება რომ სტრასბურგში გაასაჩივროს, რამდენიც ვიცი რაღაც ნაწილი გასაჩივრებული აქვს და ეხლა იმაში მაინც არ გვეპარება ეჭვირო სტრასბურგში ნორმალურ გადაწყვეტილებებს გამოიტანენ. ხო და არ ვიცი, კიდევ ერთხელ ვამბობ, რეზუმირება რო გავაკეთო. ერთი რომ პოლიტიკურ პატიმრად არ მიმაჩნია, იმიტომ რომ და ეს სიგნალი ქართული ოცნებისთვისაცაა. რომ ქართულ ოცნებას უნდა არ უნდა ადრე თუ გვიან ბატონი ფარცხალაძეც იქნება ისეთ მდგომარეობაში როგორიც არის და ქართული ოცნების ყველა მექრთამე იქნება ისე და ტყუილა უხარეთ ქართული ოცნების ხარდამჭერებს რომ აი ანგარიში გაუსწორი სააკაშვილს არა ამას უნდა მივეჩვიოთ რომ ხელისუფლებაში ყოფნა არ არის ინდულიგენცია ვინც დანაშაულს ჩაიდეს აი ისე სააკაშვილსაც როგორ წარმოგიდგენიათ სააკაშვილი წარმოიდგენდა რომ ციხეში ჩაჯდებოდა და სასამართლოს გამოვიდოდა და მურუსიძის სასამართლოს არ ვენდობიო იტყოდა მოუწია წამოეწია ცოდვამადლის ურემი და ქართულ ოცნებასაც წარმოეწევა ყველასთვის სიგნალია ერთი რომ პოლიტიკურ დამნაშავედ არ მივიჩნევ ვისურვებდი რომ ნორმალურ სასამართლოში გასამართლდეს და მესამე რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი სააკაშვილმა კიდევ ერთხელ ვიტყვი დღეს ადამიანურად და პოლიტიკურად და დიდი შესაძლებლობა გაუშვა ხელიდან რომ გულწრფელი სინანული დაგვენახა რომ მართლა ბოდიში მოეხადა რაც გაუკეთა გერგვლიანის ოჯახს ამისთვის ვალერი გელაშვილისთვისაც ადამიანურადაც მოეხადა ბოდიში
ვალერი გელაშვილი ძველი მოჭიდა ვერ უარ ყოფილიყო, ვერავინ ვერ გაუძლებდა იმ კონდახებით ისეთ ცემას, როგორც ის ცემეს. და ყველა იმ 300,000-მა ადამიანმა გაიარა ციხე. ჯოჯოხეთურ პირობებში სააკაშვილის დროს. ამ ადამიანების და მათი ოჯახის წევრებისთვის ბოდიში მოეხადა დავით აღმაშენებელმა. დავით აღმაშენებელმა, მართლა ქართული სახელმწიფოს შემქმნელმა. სიკვდილს კი არაპირებდა, 52 წლის მოკვდა დავით აღმაშენებელი. გალობანი სინანულისანი დაწერა და ვინმე თუ წაიკითხა ცოტა რთული წასაკითხა ძველ ქართულად წერია ეხა ხომ 11-12 საუკუნის ქართულით. იქ რას წერს იცით რომ ადამიანურ ნებებს ვერ უძლებდიო და ამისთვის ბოდიშს ვიხდიო. მეცო ადამიანი ვიყავიო. ხორციელ ნებებს ვერ უძლებდიო და ერთი ფრაზა აქვს სოლომონის წურბელასავით გაუმაძღარე ვიყავი სულ მეზობლების მიწა-წყალზე მეჭირა თვალიო. ამას და ბოდიშს ვიხდიო ამის გამო. დავით აღმაშენებელმა მოიხადა ბოდიში. სიკვდილის წინ კი არ მოიხადა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, სახსალამათი იყო და ერთ-ერთი დიდი გამოცანა ჩვენი ისტორიოგრაფიის და ისტორიის რითი გარდაიცვალა დავით აღმაშენებელი 52 წელს. ეტილი მიხეილ სააკაშვილს რომ დაუბრუნდეთ, ბატონო ალეკო. აწუხებდა გესმით? და აწუხებდა სინა უნდა და ბოდიშის მოხდა. ბატონო ალეკო, დღეს საქალაქო სასამართლოსთან ასეთი გაიმართა საპროტესტო აქცია. ქართული სახელმწიფოსთვის არ იყო და შენ, მაგრამ აქ არის პრობლემა იმაში, რომ არ აწუხებს სააკაშვილს ის, არც გირგვლიანის ამბავი აწუხებს, არც იმედის დარბევა აწუხებს, არც 7 ნოემბერი, არ აწუხებს. ამაში გასაგები. ბატონო ალეკო, საქალაქო სასამართლოსთან გაიმართა საპროტესტო აქცია. ადგილზე იმყოფებოდნენ ნაციონალური მოძრაობის ლიდერები. შეკრებილები აჟღერებდნენ მოთხოვნას, რომ მიხეილ სააკაშვილი გათავისუფლდეს. როგორი არის თქვენი მოლოდინი უშუალოდ პოლიტიკურ განვითარებასთან მიმართებით? ნაციონალური მოძრაობა ითხოვს მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებას და რიგგარეშე არჩევნების ჩატარებას. აქვს ოპოზიციის ამ ნაწილს ის რესურსი, რომ მართველი გუნდი წამოიყვანოს ასეთ ნაბიჯებზე. არ ვიცი ხო მე რაღაცა პოლიტიკურ მე ეს ქუჩის გადაკეტები და რაღაცები არ მომეწონა ხან ნებისმიერ ადამიანს აქ შეკრების უფლება, მაგრამ ეს ჯაჯგური და ქუჩის გადაკეტები ამით პირიქით ნაციონალურ მოძრაობამ თავი დაიზიანა ჩემი აზრით. დღეს ამერიკის ელჩი საფრთხილებდა რომ იქნება ცოტა ისე მოიქცეთო კორექტულად. რა თქმა უნდა შეიძლება შეიკრიბო, შეიძლება რავი სკანდირებდე მიშას და თავისუფლება მიშას, მაგრამ რაღაც სასამართლოა და ეს რაღაცა შევარდნას გავს, შევარდნის სურვილს და ჟინს გავდა ის ყველაფერი და ძალიან ცუდი. ნაციონალურ მოძრაობისთვის იყო ცუდი თორე განავინმე სხვისთვის. რაც შეეხება თავისუფლება მიშას, აი უბრალოდ რას ნიშნავს გამაგებინეთ რა. კიდევ ერთხელ ვიტყვი, გავიხსენებ ჩემს შეწყალების კომისიაში რო ვიყავი. არც ერთი პატიმარი არ მინახავს ან რომელიმე პატიმრის ოჯახის წევრი, რომელიც იტყოდა და ჩემი ოჯახის წევრი დამნაშავეა, ან თვითონ იტყოდა და დამნაშავეა. ყველა ამბობდა რომ რაღაცა პატარა შემეშალა, მაგრამ ტყუილ უბრალოდ მაქვს მისჯილი. რას ქვია? მადლობა ბატონო ალეკო. არ ითვლება ის დანაშაულები. აი ეს პოლიტიკურად მადლობა გადაცემაში ნაციონალურ მოძრაობისთვის. ბატონო? მადლობა. არ მცუდად. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ალეკო ელისაშვილი, პარტია მოქალაქეების ლიდერი. დიახ, მოკლედ თუ შეიძლება რა. მე ვისურვებდი რომ მთელი ამდენი ხნის განმავლობაში რა თქმა უნდა ქართული ოცნების ბრალიცაა ჯერ არ გადაყავდა და აწვალებდნენ მე ფეხით ათრიეს მე მთელი სოფლიოს ანაფეხზე არ დადგალა ამის არ გადაიყვანეს იმ კლინიკაში ხო კი ნაღამართლა მოკვდა სააკაშვილი და ამას უყურებთ რამდენი თვეა და სინამდვილეში და ეხა ეს გრძელდება რომ აი დამნაშავე რა რეალური პოლიტიკა არის აი ქუჩაში გდია ხალხი არის უბედურ დღეში და რა ვიცი ვისურვებდი ოდესმე რეალურ ამ ქვეყნის პრობლემებზე ვილაპარაკოთ გაჭირვებაზე უბედურებაზე რა გარბის ამ ქვეყნიდან ხალხი ამაზე უნდა ვილაპარაკოთ დღე და ღამე მაგრამ დღე და ღამე ვილაპარაკობ შეჭამას არ ჭმელი არ შეჭამას აჭმელი ინანიებს არ ინანიებს არის ვისურვებდი ერთხელ სამუდამოდ ეს რაღაცა დასრულდეს და ერთი მხრიდანაც მეორე მხრიდანაც და ხალხის და ქვეყნის რეალურ პრობლემებზე ვილაპარაკოთ მადლობა ალეკო ელისაშვილი პარტია მოქალაქეების ლიდერი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის